საინტერესო კვლევის რეზულტატებზე ამიხილა თვალი ერთი რუსი არის თუ არ ვცდები ბლოგერშა იაკუტენკო რაღაცა ქვია სახელი ქალი არა და გასაგები რატომაც გავმაზავდი მაგ კვლევას იმიტომ რომ 2022 წელს გამოქვეყნებულა შედეგები მარა საინტერესო რეზულტატები დაიდო საინტერესო სამართლიანი და გულახდილი ხო და მე ხო ერთ-ერთი რაც რასაც ვცდილობ ჩვენ სოციუმში არის რომ ერთის მხრივ სოციუმს გავაგებინო რომ გენდერული თანასწორობა არაფერ ცუც არნიშნავს არავის არაფრით არ ემუქრება და არაფერი ამიტომ ევროპას არ უნდა ვებრძოლოთ და ევროპის პირობა არ არის რომ ერთ სქესიანი ქორწინებები უნდა მაინდამაინც დავაკანონოთ ევროპის მოთხოვნარი დავარეგულიროთ როგორც გვინდა ანუ ყველა ქვეყნის მიმართ ერთი მოთხოვნა აქვს რომ როგორც თქვენ გინათ ისე და არ როგორც თქვენ ეს რეგულაცია უნდა გქონდეთ ანუ არ შეიძლება ღია ფურცლით შესვლა რა რაღაც პონჩი არ მოსულა და მეორე უკვე LGBTQ ორგანიზაციების საქციელის და პრორუსული ორგანიზაციების მხრიდან მათი მხარის აბმის ბრალია რომ სოციუმს გონია რომ ევროპას რაღაც მყარი მოთხოვნები აქვს დაყენებული და აი იმას თუა და თუ არ გავირყვნებით ისე არ მიგვიღებენ მათი აზრით თუ არ გავირყვნებით როგორც ისინი თვლიან გარყვნას ხო და მოკეთ ჩემი შრომის ერთი ნაწილი არის რომ გავაგებინო ერთ ხალხს რომ გარყვნას არავინ არ ითხოვს გავაგებინო მეორე იმავე ხალხს რომ ბიჭო ყველაფრის გადახაზო ამის გამო უაზრობაა და ნორმალური გენდერული თანასწორობის მიღება ჭკვიანურია და სწორია იმიტომ რომ ქალები ისეთივე ადამიანები არიან როგორც ჩვენ ვართ და იმდენივე სასარგებლოს მოტანა შეუძლია ქვეყნისთვის თუ მეტი სარა და ამას ყველა ბიჭი ხვდება ანუ რავი ყველას ქონია შეხება რომ ზოგ საკითხში ისე გამარცხებენ როგორც არაფერი და მეორე მხრივ გავაგებინო ვეცადო მაინც რომ აი თქვათ გენდერზე მომუშავე ხალხს გავაგებიო რომ რადიკალიზაციით და მაქსიმუმის მოთხოვნით სინამდვილეში შუასაც შუამდეც ვერ მივალთ იმიტომ რომ ისე აბრაზებ ხალხს რომ უკუ დარტყმა გამოდის და აზრი რომ იქნებ ჯობია რომ საღად ვისაუბროთ სოციუმთან და მე კი განათლება რომ მოიმატებს რაღაცა რომ აიწევს და გამოცდილებები რომ დაგროვდება მსოფლიოში დავე რაღაცამდე მივიდეთ რა ანუ ეს აქედან მოუკაჩოთ იქიდან მოუკაჩოთ და შუაში შევხვდებით ამ თემაზე არ გამო ბევრ თემაზეც არ გამოა ჩემი აზრით რომ ჯობია ცოტა ანუ შემდეგი თაობა გაიზარდა უკეთესად გაიგო რაღაცა უკეთესად აუხსნა ხო და ამის ფარგლებში ძალიან გამოსადეგი კვლევა დაიდო რომელსაც ახლა გაჩვენებთ თურმე მე მქონდა შეხება ესე იგი ჩემი თავი უნდა დავაპატარაო ვოთ სადღაც ესე ეგეთი დოკუმენტია ამ რაღაც გლობალური გენდერების თანასწორობის რაღაცა ქართულად როგორ უნდა გადათარგმნო ეს GGGI არ ვიცი в смысле არ მეფიქრია ადვილი ხო და მოკლედ კვლევის მოდი პირდაპირ აქ გადავა მოკლედ ამ დოკუმენტს დავლინკავ რომ არ გეგონოთ რომ რაღაცას მე ვიგონებ ეს პირდაპირ დევს იმ რაღაცა საიტზე ეს არის შედეგები ამ კვლევის რა და მთავარი და საინტერესო რაც არის ეს სკრინშოტები დაიცა ოღონ დავიწყებ აი ამ სკრინშოტით ეს არის ამ დოკუმენტის შეჯამება რა კონკრეტულად იმ თემაზე რომელიც ჩემთვის ნიშნად საინტერესოა რა რომ ერთ-ერთი რის გამო სოციუმს ქართულ სოციუმს ქართულ კულტურას და ასე შემდეგ ეშინია თანასწორობის სქესებს შორის არის რომ აი დავკარგავთ პროფესიებს რომლებიც ჩვენთვის ტრადიციულად ქალების პროფესიებია და რაღაც ინჟინრები რომ უნდა ყოლო და ანუ რაც ტრადიციულად კაცური პროფესიებია გახდებიან ყველანი რაღაცა არ ვიცი რაღაც სხვა პროფესიების ანუ მიმდევრები და რომ ვაფშე ანუ მე ვეცდები რომ მე ვთქვა ჩემი დასკვნები და თქვენ თქვენი დასკვნები თქვენ რაღაც პონჩი დასკვნებს დაგიტოვებთ ანუ მოდი არ ვიდაოთ დასკვნები ან თქვენ თქვენი დაასკვნით ამ რიცხვებიდან რაც გნებავთ ის მოკლედ ამ კვლევამ აჩვენა ესეთი რამე რომ მიუხედავად იმისა ქვეყანაში სქესებს შორის თანასწორობა როგორი თანაბარია ანუ
ზევით არის ქვეყნები სამივე გრაფიკზე, რომლებშიც სქესებს შორის თანასწორობა თანაბარია. ანუ ისლანდია არის პირველ ადგილზე მსოფლიოში თანასწორობის დონით. მერე არის ნორვეგია, ფინეთი, შვედეთი და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ აგერ, აი ჩვენ. ანუ ჩვენთან თანასწორობა, თანასწორობის ინდექსი არის რაღაც 0.5 თუ რაღაცა. სიანში ვაფშეთა 0.73-ა თუ რაღაცა ბოლოკლებით აქ უნდა ვიყოთ რა. ანუ მცლად თანასწორები არა, ქალები უფრო დაჩაგრული არიან ვიდრე კაცები რა და აი ამ ქვეყნებში პრაქტიკულად ერთია, იქ აღარ არის ხოლმე გრადაცია რა, პრაქტიკულად არ ყველაფერი თანაბრად არის. ანუ მათ შორის შეფასება როცა ხდება ამ თანასწორობის ინდექსის, შეფასება ხდება არა მარტო იმისი დღეს როგორია, არამედ ბოლო აღზრდილი თაობები როგორ წამოვიდნენ. ანუ რო ფინეთში, ნორვეგიაში და ასე შემდეგ ქალები მართლაც რომ თავისთავად აღიქვამენ, არ აღიქვამენ კულტურულ და რაღაც სოციალურ და ასე შემდეგ ჩარჩოებში რა, რომ გადაწყვეტილებებს მართლა დამოუკიდებლად იღებენ იმის შესახებ რა პროფესიით დაკავდებიან. ხო და ამ კვლევებმა აჩვენა, რომ ნიფთებთან ურთიერთობაზე დაკავშირებულ პროფესიებში, აი რაღაცა რომ უნდა აკეთო დაკავშირებულ პროფესიებში, იქაც კი სადაც ინდექსი აი ესეთი მაღალია, ეს არის მესამე ქვეყანა პლანეტაზე გენდერული თანასწორობით. 7.4 ბიჭზე მოდის ერთი გოგო. ანუ 7-ჯერ მეტი ბიჭი მიდის ამ საქმეში ვიდრე გოგო. შეგვიძლია პროცენტებით ილაპარაკოთ, მაგრამ მაგას კიდე გაჩვენებთ მაგ გრაფიკებს. ასევე აი ტოპ 3 ქვეყანაში სპეციალობებში, სადაც მუშაობა ხდება ადამიანებთან, ანუ მთავარი მუშაობის ობიექტი ადამიანია და არა ნივთები და არა კოდი, მასეთი პროფესიებში 5 გოგოზე მოდის ერთი ბიჭი. girls boys არის შეადარეთ აქ. ანუ 5 გოგო მიდის ამ პროფესიაში ამ ტოპ 3 საუკეთესო ქვეყანაშიც კი და ერთი ბიჭი. ჩვენ სხვათა შორის აქ ვართ, ძალიან ითხანს ვეძებით ჩვენი თავი აქ. ანუ ჩვენთან ვაფშეტა 2.3 რაღაცა გოგო, 2.3 გოგო მოდის ერთ ბიჭზე. აქ კიდე ჩვენ ვართ, აი აქ, ეს თან ჩუმად და მოტყუებით გასწავლით ეს გრაფიკი როგორ წაიკითხოთ. ანუ ჩვენ ვართ აქ, 4 ბიჭი მოდის ერთ გოგოზე. ნიუტებზე ორიენტირებულ პროფესიებში. და ზოგადად STEM კარიერა, STEM არის მეცნიერება, ტექნოლოგია, ინჟინერია და მათემატიკა. STEM კარიერას ირჩევს და ამთავრებს, მნიშვნელოვანი ნაწილია, არის განსხვავებები მერე ჩაშლილში, რამდენი შედის STEM პროფესიაზე და რამდენი ამთავრებს. და მანდაც ძალიან დიდი სხვაობა არის, რომ ბიჭების უმეტესობა, ვინც შედის STEM კარიერაზე, ამთავრებს STEM კარიერას და გოგოებში რაღაც პროცენტული ვარდნაა, ბევრი გოგო გამოდის STEM განათლებას არ ასრულებს. მაგას რა მიზეზები აქვს, შეგვიძლია ცალკე ვილაპარაკოთ, მეც მაინტერესებს. ხო და აი STEM კარიერას ირჩევს 8 ბიჭი ერთ გოგოზე ჩვენთან და თქვათ ფინეთში 6 ბიჭი ერთ გოგოზე, ნორვეგიაში 5 ბიჭი ერთ გოგოზე, შვედეთი ეს არის იგივე რიცხვი. მოკლედ გამოკლევა მაჩვენ, ანუ და ამაზე ეს თვითონ სკანდალია, რომ რაღაც გენდერ სტადიების ნგრევა თუ რაც, არაფერის ჩემთვის ეს არის დამამშვიდებელი სათქმელი ქართველი ტრადიციონალისტებისთვის, ქართველი რა ვიცი მე კონსერვატორებისთვის, რომ თუ გოგოებს მივცემთ თანაბარ უფლებებს, თანაბარ არჩევანს და თანაბარ ცხოვრებას, რაც ჩვენ გვაქვს, სოციუმი არ დაინგრევა, ადამიანები თავისინებით ისევე გააგრძელებენ არჩევას იმ პროფესიების, როგორიც ჩვენ რო ვაძალებდით იყო, უბრალოდ ამითი შევქმნით მათ საკუთარ მეტ სიამოვნებას იმის გარო მან თვითონ აირჩია და არა დააძალეს, და ასევე თუ არსებობენ ანუ ხوარი 5-დან 1 ხوარი გამონაკლისები, ისინი მშვიდად აირჩევენ იმ პროფესიას, რომელშიც მეტ ნიჭს გნობენ და იმას გაყვებიან და არ დაუკარგავთ იმ ნიჭიერ ადამიანებს, რომლებიც აირჩევდნენ ტექნოლოგიურ პროფესიას. მაგრამ სოციუმი არ დაინგრევა, სოციალური ბალანსი არ დაირღვევა,
არაფერი არ გაფუჭდება, არავინ ამით არ მოკვდება, მშივრები არ დავრჩებით, ყველა ინჟინერი საჭმლის კეთებას არ დაიწყებს, არაფერი არ ფუჭდება თურმე. ანუ თურმე მე ზოგადად ეგეთი განწყობა მაქვს და ყველას ვეთანხმები, რომ მოდი ექსპერიმენტები ჩვენზე არ ჩავატაროთ და მოდი ექსპერიმენტები ჩაატარონ დიდარმა ძლიერმა ქვეყნებმა და მერე ჩვენ ნელ-ნელა ავყვეთ იმის მიხედვით, რა საჩვენებს შედეგები 10, 20, 30 წლის მერე და 50 წლის მერე. ამ ქვეყნებში ეს ამბავი ხდება დიდი ხანია და არაფერი არ დაინგრა. მშვენივრად სოციალურ განაწილებას მიაღწიეს იგივეს, რაც დიდწილად ჩვენ. ანუ არაფერი გადატრიალება არ მოხდა. ყველა ინჟინერი არ გახდა, ყველა ექიმი არ გამოვიდა, ყველა ინჟინერი ექიმი არ გამოვიდა, ასე შემდეგ. მათ შორის ხო, ანუ ვინაიდან ეს გრაფიკი კაია, მაგრამ აი იმ დოკუმენტს თუ გახსნით, ამ დოკუმენტს თუ გახსნით და გასკროლავთ, აქ არის ყველა ქვეყანა ცალცალკე, შემაჯამებლებიც არ და ცალცალკე. ხო და მე ამბოუსკრინე ცალკე ეს პროფესიების განაწილებები ქვეყნების მიხედვით, რომელიც მე მომეჩვენა საინტერესოდ. ეხლა აქ რა ხდება? ეს არის ჩვენ მარცხნივ. აქ უნდა შეხედოთ, აქ დაიწერება ხოლმე რომელი ქვეყანაა, ეხლა ფინეთი გადაერთო. აი ჩვენ. და მე რიცხვი რაც წერია არის მე რამდენი ადგილზე ვარ პლანეტაზე ამ ინდექსით, ანუ თანაბრობის ინდექსით მე რამდენი ადგილი გვიკავე, ჩვენ ვართ 55. უნდა დააკვირდეთ რას, რომ წვანე არის ქალების რიცხვი და იასამისფერი არის კაცების რიცხვი. და რომ რაც უფრო გრძელია ეს გაყოფა რომელიმე თემაზე, უფრო დიდია სხვაობა პროფესიების არჩევას შორის, ანუ თანაბრად არირჩევენ ქალები და კაცები. და რომ წინ თუ მწვანეა, ესე იგი ქალები მეტი, ნუ აქ რიცხვი ისედაც წერია და ისედაც დაინახავ, მაგრამ თვალი რომ მიაჩვიოთ ამ გრაფიკის წაკითხვას, რაც უფრო წინ არის მწვანე, უფრო ქალები ირჩევენ ამ პროფესიას, რაც უფრო წინ არის იასამნის ფერი, უფრო კაცები ირჩევენ ამ პროფესიას. და შესაბამისად, რომელიც წინ არის იმისი ფერია ეს ხაზი მთლიანად, და ანუ თუ იასამნის ფერია ამ ქვეყანაში კაცები უფრო ამ პროფესიას ირჩევენ, თუ მწვანეა ამ ქვეყანაში ქალები უფრო ამ პროფესიას ირჩევენ. ამას კაცები ირჩევენ, ამას ქალები, ამას კაცები, ქალები ზოგ რაღაცაში კვლევა არ ჩატარდა, ზოგ რაღაცაში თანაბრად. აი ეს ძალიან საინტერესოა. ეს არის თანაბრად. ანუ როცა ორივე რომბი ერთმანეთზე გადადებულია, აი როგორც PhD-ს დოქტორის ისინი ხარისხი და vocational training რა არის, ხო რაღაც vocabulary-დან, ანუ ენის ცოდნა თუ რაღაც ალბათ, და როცა გადადებულია ერთი და იგივეა, თანაბრად ირჩევენ ქალებიც და კაცებიც. ხო და აი საქართველოს ხო ჩამორჩენილია 55 ადგილზე ვართ ჩვენ ამ ინდექსით, ანუ სხვა დარგებში ქალები დაჩაგრული არიან და იქ ბევრი დიდი გრაფიკებია რა, რაში იქ რაღაც ცხოვრების ხარისხი, ხელფასი, რაღაცები ბევრ ამაში დაჩაგრული არიან. და ჩვენ ქართულ, ანუ რა ვიცი, პროდასავლური ადამიანები მოუწოდებთ სოციუმს, რომ შევეშვათ ქალების ჩაგვრას და რომ გათანაბრება კარგია და რომ გათანაბრება არაფერს არ მოკლავს, არაფერს არ გააფუჭებს. ისევ ასეთივე განაწილება დარჩება პროფესიების არჩევას შორის, რომ არ გადავშენდებით, მშივრები არ დავრჩებით, ექიმები გვეყოლება და ასე შემდეგ. ხო და აგერ მაგალითად ფინეთი არის მეორე ქვეყანა პლანეტაზე რეიტინგით. მაგათზე ისა მარტო ისლანდია. მაგათზე თანასწორუფლებიანი. ხო და აი დააკვირდით, ნუ რაშიც ყლევა არ ჩატარდა, არ ჩატარდა, მაგრამ თემაში თქვათ ინჟინერია და წარმოება და რაღაცეები პრაქტიკულად ერთი და იგივე განსხვავება, ერთი და იგივე დონის განსხვავება კაცების და ქალების არჩევან შორის, და კაცები უფრო მეტად ირჩევენ ინჟინერიას. იქაც, სადაც ლუბოი ქალს შეუძლია რაც უნდა ის აირჩიოს, არც სოციალური წნეხია, არც სტიგმა, არაფერი, მაინც თავის ირჩევენ. და ჩვენთანაც იგივე ეხება, თქვათ, ჯანმრთელობას, პრიტომ რომ დააკვირდები სხვაობას, ან პროცენტის რაოდენობას, ან რაღაცა საინტერესო დასაკვირველია იქ სოციუმში რა ხდება, ანუ რომ ზოგ ქვეყანაში ზოგი თემა უფრო პოპულარულია ვიდრე ჩვენთან, თქვათ, აი ჟურნალიზმში იქ ქალები მეტად მიდიან ვიდრე კაცები. ჩვენთან უფრო კაცებიც შევსებულია, თქვათ, აი რაღაც საბუნებისმეტყველო საგნებში და მათემატიკაში და რაღაცეებში. ფინეთში თითქმის თანასწორი არის არჩევის სიხშირე და ჩვენთან ქალები ბევრად ხშირად ირჩევენ, იმიტომ რომ სავარაუდოდ რაღაცა პროფესია ისწავლება, რომელიც ამის ქვეშ ხვდება, თქვათ, აი სტატისტიკან რაცა, რომელსაც ხშირად ირჩევენ გოგოები და არ ირჩევენ ბიჭები რა.
ასევე მაგალითად, კაი, ჩეხიას შევეშვათ, შვედეთი მეხუთე ქვეყანა პლანეტაზე გენდერული თანასწორობის ინდექსით. შვედეთი და ჩვენ, აი, შვედეთი, ჩვენ, შვედეთი, ჩვენ, ფინეთი, შვედეთი, ჩვენ. შემდეგი კარგი საინტერესო ქვეყანა არის United Kingdom-ი. აი ამას შეხედეთ. United Kingdom-ში STEM-ში უფრო მიდიან კაცები, ხელოვნებაში უფრო მიდიან ქალები, ბიზნესი და იურისპრუდენცია თითქმის თანაბრად, ინჟინერიაში უფრო მიდიან კაცები, ჯანდაცვაში ქალები, ინფორმაციულ ტექნიკაში კაცები, საბუნებისმეტყველო საგნებში დაახლოებით თანაბრად, სოციალურ საგნებში უფრო მიდიან ქალები. ეხლა სამჯერ თუ ოთხჯერ დავაჭერ მარცხი და გადავალ ჩვენზე, დაიცა. ოთხი უნდა დამეჭირა. აი, დაიცა 1 2 3 4. 1 2 3 4. ეს ჩვენ. ეს ბრიტანეთი, 22 ქვეყანა. გინდა შეერთებული შტატები. გინდა დაჟე თურქეთი. მაგრამ ბიზნესში თურქეთში უფრო მიკაცები მიდიან. ოდნავ, მაგრამ მაინც. შვეიცარია. તો ეს შვედეთის მერე შვეიცარია. აი შვეიცარია ჩვენ. შვეიცარია ჩვენ. ხო და არ ვიცი ეს ზოგმა განიხილა როგორც სკანდალი, ხო შეიძლება რაღაც გენდერ სტადიების ფანატიკოსმა ტიპებისთვის ძალიან სკანდალია ეს ამბავი. რომ ქალები გინდა განთავისუფლო, გინდა არ განთავისუფლო, მაინც უფრო ჰუმანიტარულ საგნებს ირჩევენ. და ჩემთვის ეს პირიქით, აი ეს არის შვება პოლემიკაში, რომ ქალების განთავისუფლება არ მოშლის სოციუმს, არ დაგვანგრევს, არ გადავშენდებით ყველა პროფესიები, რასაც დღეს აგერ დღეს ირჩევენ და 55 ქვეყანა ვართ. ეგეთივე სტატისტიკა არის, როცა შენ ხარ 124 ქვეყანა, რომელიც თურქეთია და ეგეთივე სტატისტიკა იქნება ჩვენ თუ გავხდებით მეხუთე, რომელიც შვედეთია, ან მეორე, რომელიც ფინეთია, ან 22 რომელიც United Kingdom-ია. რომ ეს არჩევანი როცა ბუნებრივად გაკეთებული იქნება და შესაბამისად მათთვის უფრო ბედნიერების მომგვრელი და როცა ის ერთეულები, რომელიც იჩაგრებიან, აღარ დაიჩაგრებიან და როცა არ დააძალებ რა აირჩიოს და შეიძლება ამ ჰუმანიტარულ საგნებს შორის კიდე აირჩიოს აქეთიქით, რა უნდა მედიცინა თუ ხელოვნება თუ რაღაც სოციალური საიენსები, ჯამში უკეთეს მოუტანს მთელ ქვეყანას და ქვეყანა არ ჩამოინგრევა. არავინ, ინჟინრები არ გაქრებიან და ექიმები არ გაქრებიან და მასწავლებლები არ გაქრებიან. რომ ეს ბუნებრივი არჩევანია ადამიანებისთვის და ამისი არ უნდა გვეშინოდეს. ლინკად მოვაყოლებ ამ დოკუმენტზე ლინკს.